ეს არის დღის არხი რადიო იმედზე მინი ხოგაშვილთან ერთად დღის აქტუალური თემა დღემშვიდობისა მოგესალმებით თქვენს მენ რადიო იმედ სტუდიაში მუშაობას განვაგრძობ ნინი ხოგაშვილი დღევანდელი სტატისტიკის მიხედვით საქართველოში ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსის 1983 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა ყავს გამოჯანმრთელებული 1883 მოქალაქე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით კორონავირუსის შემთხვევების თითქმის 90% არის მსუბუქი რომელიც მოითხოვს ახლის პირობებში მართვას სწორ ამიტომ ჩვენ ვისაუბრებთ დღეს სეზონური ვირუსული ინფექციების და კორონავირუსის მართვის შესახებ, მართვის პროცესების შესახებ, სახლის პირობებში, თემაზე ვრცელად ინფორმაციას მოგვაწვდის რეკომენდაციებს რჩევებს მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ექიმი, ალერგოლოგი, იმუნოლოგი გიორგი გამგამიძე. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. როდესაც საუბრობთ სეზონური ვირუსული ინფექციების გავრცელების შესახებ, რომელიც ტრადიციულად ყოველწლიურად ცირკულირებს და ამას ერთვის კორონავირუსის, ასე ვთქვათ, პანდემია, მთავარი აქცენტი სად უნდა დაისვას ამ დროს, რა არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. აქვე ცხადია ალბათ არ უნდა დაგვრჩეს ყურადღების მიღმა ქრონიკულად მოავადე პაციენტები, ასევე არ უნდა დაგვრჩეს ის გარემოება ყურადღების მიღმა, რომ ძალიან ხშირად როდესაც პირად ოჯახის ექიმს, მათ შორის სადაზღვეო სექტორიდან ურეკავენ მოქალაქეები და ნებიანო მათ უფიქსირდება ტემპერატურა ხშირ შემთხვევაში ამ ეტაპისთვის ყოველ შემთხვევაში მოცემულობა არის ასეთი რომ თავს იკავებენ პაციენტის მიღებაზე და დისტანციურ რეჟიმზე გადადიან ეს არის ის შემთხვევები რომელიც გარკვეულწილად მოკლებული ასე ვთქვათ თუნდაც სხვა ტიპის ვირუსების დროს მაშინ როდესაც წინა წლებში ჩვენ სტუმრობდით ეკიპს და ვიღებდით მისგან რეკომენდაციას დარიგებას რჩევებს პირისპირ განსხვავებით წელს უკვე ერთგვარად დისტანციურ რეჟიმზე ვართ გადასული ამიტომ მრავალი გარემოების მიხედვით გარკვეული ტიპის ფოთვა შეინიშნება მოსახლეობაში მოდით ყევით დეტალები ამის შესახებ, როგორ მართოთ, როგორ სეზონური ვირუსული ინფექციები, ასევე კორონავირუსის სახლის პირობებში. დღეისათვის გარდაუვალი აუცილებლობაა, რომ პაციენტების უმრავლესობა მოთავსდეს არა ჰოსპიტალში, არამედ ამისთვის გამოყოფილ სპეციალურ ზონებში, თუ ამის საშუალება არ აქვს, რომ სახლში დარჩეს პაციენტი და იქ იმკურნალოს. მაგრამ ყველაზე დიდი რაოდენობა მაინც ბინაზე ხდება მათი მართვა და შესაბამისად ოჯახის ექიმების ფუნქცია ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ სწორად ასე ვთქვათ განსაზღვრონ ის სიმპტომები, რომლის დროსაც აუცილებელია გადაყვანა პაციენტისა ჰოსპიტალში და სხვა დანარჩენ შემთხვევაში უკვე თვითონ ასე ვთქვათ დაეხმარონ ბინაზე ინტერნეტ კლინიკების საშუალებით, ონლაინ კლინიკების საშუალებით ან სატელეფონო კავშირის საფუძველზე. შესაბამისად აქ ესე იგი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია, რომ სხვა ინფექციები, რომლებიც დღეისათვის უკვე ცირკულირებს, მათი მართვაც მოხდეს კორონავირუსის პარალელურად და დღეისათვის უკვე ცირკულირებს იგივე მაგალითად ადენოვირუსები, რინოვირუსები, მაგალითად ისეთი დაავადება, რომელსაც ვეძახით გაცხიებას ასე ვთქვათ. და იგივე პარაგრიპი, ჯერჯერობით საბედნიეროდ გრიპის ეპიდემია არ არის დაწყებული და სადღაც თებერვალში იქნება პიკი, თუმცა დეკემბრიდან დაიწყება უკვე შემთხვევები გარკვეული რაოდენობით. შესაბამისად ეს ყველა გასათვალისწინებელია იგივე კორონავირუსის მიმართებაში, იმიტომ რომ ყველა ის ვთქვათ ყველა ცხელება ამ მსგავსი სიმპტომები არ არის დაკავშირებული კორონავირუსთან. ამიტომ არის გარკვეული ესე იგი დღეისათვის პროტოკოლი უკვე შემუშავებული, თუ რა სიმპტომები შეიძლება იყოს შემაშფოთებელი და კორონავირუსზე უფრო მეტად საეჭო და მისი მიმდინარეობაზე საეჭო. ეს არის პირველ რიგში სუნთქვის უკმარისობა მოშვენებულ მდგომარეობაში. აქტიურ მოძრაობის დროს კოშინი ჩვეულებრივია და ეს არ არის სიმპტომი. ასევე ციანოზე ან ტუჩების გარშემო გალურჯება, ასევე ძლიერი ტკივილი გუნკების არეში და აი მაღალი სიცხე და ძლიერი სისუსტე, რომელიც თანდევს ამ ფებრილურ მდგომარეობას. შესაბამისად ასეთი სიმპტომის გაჩენისას აუცილებელია პაციენტის გადაყვანა სტაციონარში. სხვა შემთხვევაში ძირითადი პრინციპია, რომ უნდა მოძრაობაში იყოს პაციენტი, თუნდაც წოლიანი მდგომარეობაში საწოლში მოხდეს მისი სხვადასხვა პოზიციაში გადაყვანა, განსაკუთრებით აი მუცელზე დაწოლას გვირჩევს ძალიან ბევრი რეკომენდაცია.
სიცხეების მიღება, სიცხის დამწევის მიღება და შესაბამისად არ არის აუცილებელი სხვა ჩარევები, მაგალითად ახლა დღესდღეობით ძალიან ბევრი ასე ვთქვათ კითხება საჭიროა თუ არა სისხლის ეგრეთ წოდებული გამათხიერებლების ასე ვთქვათ თემა, ანუ იმ პრეპარატების, რომელიც მოქმედებს კოაგულაციურ ფუნქციაზე. ეს არ არის რეკომენდირებული სახლის პირობებში. დექსამეტაზონზეც ბევრი შეკითხვა პირველი კვირის განმავლობაში სიმპტომებისა და გართულ გაურთულებელ შემთხვევაში პირიქით ეს წინააღმდეგ ჩვენება. აკომ მე მინდა გითხოთ, რადგან ერთგვარად მითების ასე ვთქვათ გაქარწყლების რამდენიმე მაგალითი წარმოგვიდგინეთ. საზოგადოება ბოლო დროს საკმაოდ ხშირად განიხილავს მოსაზრებას, რომ კორონავირუსი არის ჩვეულებრივი გრიპი. თქვენ რამდენად დეთანხმებით და რა რჩევა და რეკომენდაცია გაქვთ, რა მოსაზრება გაქვთ ამასთან დაკავშირებით? გრიპით საკმაოდ სერიოზული დაავადება, თუმცა სულ სხვადასხვა ვირუსებია და მათი ქცევაც ასე ვთქვათ სხვადასხვა. გრიპის შედარებით უფრო მაღალი სიცხის, აი თავის ტკივილით მიმდინარეობს, აი ეს არის უფრო მისთვის დამახასიათებელი, მაშინ როდესაც კორონავირუსის შემთხვევაში შედარებით უფრო შეიძლება დაბალი ტემპერატურა იყოს, მაგრამ უფრო განხანგრძლივებული. ანუ კორონავირუსის დამახასიათებელი უფრო ხანგრძლივი მიმდინარეობა და შესაბამისად აი ინფიცირების ასე ვთქვათ სტადია არის უფრო განხანგრძლივებული. ეს არის პრობლემა ძირითადად ამ კორონავირუსთან დაკავშირებით, რითიცის განახლდება გრიპის ვირუსისაგან. რაც განსხვავება გვაქვს ასევე, ეს არის ის, რომ გრიპზე გვაქვს ვაქცინა, სამწუხაროდ კორონავირუსისთვის არ გვაქვს. როგორი უნდა იყოს დღის რეჟიმი, როდესაც ჩვენ განვიხილოთ სახლის პირობებში პაციენტების მკურნალობას? ამ შემთხვევაში ვისაუბროთ უშუალოდ კოვიდის ფაქტორზე. დღის რეჟიმი როგორი უნდა იყოს? კვების რეჟიმი როგორი უნდა იყოს? რა არის ის ძირითადი საკითხები, რომელიც არ უნდა გამოგვრჩეს ამ დროს ყურადღების მიღმა? თქვენ ისაუბრეთ, რომ უნდა იყოს აქტიური, თუნდაც თუ ის არის, ვთქვათ, მწოლი არა, თუმცა მნიშვნელოვანია ასევე ჩვენ არ გამოგვრჩეს ის კატეგორია, რომელიც ისედაც რისკ ჯგუფში შედის და მისთვის პრობლემურია სახლიდან გასულა სხვადასხვა მიზეზის გამო. დიახ, ნუ აი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მოძრაობა ძალიან მნიშვნელოვანია იგივე ამ თრომბოზის, ანუ სისხლის შედედების პრევენციისათვის, სითხეების მიღება და ნუ ჯანსაღიყვება რასაკვირველია ყოველთვის კარგია და განსაკუთრებით ასეთ პირობებში ვიტამინების გამდიდრებული საკვები, მცენარეული საკვები და ასევე ვიტამინების კომპლექსის დამატებაც, ანუ მულტივიტამინის როგორც საკვები დანამატის მიღება ასევე რეკომენდირებულია იმისთვის, რომ არ მოხდეს დეფიციტი გარკვეული მიკროელემენტების ან თქვათ ვიტამინების, ამიტომ დღიური დოზა შესაძლებელია შევივსოთ ვიტამინური კომპლექსი. ბატონ გიორგი, აქვე მინდა გითხოთ, არის თუ არა რეკომენდებული რომელიმე მკვლევის ჩატარება, რომელიც დავინახეთ ამ პანდემიის მიმდინარეობისას, რომ გარკვეულწილად მას გართულება ახასიათებს სხვადასხვა კუთხით? ხომ არ არის რეკომენდებული კონკრეტული კვლევების ჩატარება პრევენციისთვის, იმისთვის, რომ ვიცოდეთ როგორია ჯანმრთელობის მდგომარეობა ამა თუ იმ კრიტიკული სიტუაციისათვის, რომ გავითვალისწინოთ შემდგომ და წინასწარ მივიღოთ ზომები აქვე? კლინიკური კვლევები უმრავლეს შემთხვევაში ტარდება ისეთვის მძიმე პაციენტების შემთხვევაში, როდესაც აი სხვა გამოსავალი არ არსებობს და ამ შემთხვევაში ხდება აი ისეთი პრეპარატების კლინიკური კვლევა, როგორიც არის იგივე მონოკლონური ანტისხეულები, გავიგეთ ხომ ბოლო ხანის განმავლობაში რემდესევირი და მსგავსი პრეპარატები ანტივირუსული, რომლებიც არ არის ჯერჯერობით დამტკიცებული მსუბუქი და საშუალო სიმძიმის მიმდინარეობის დროს მათი ეფექტურობა, შესაბამისად ეს კლინიკური კვლევები ამ კატეგორიაზე აღწელდება. თუმცა შესაძლოა, რომ ახლა მომავალში იყოს ისეთი პრეპარატებიც, რომელსაც გამოვიყენებთ სუბუქი და საშუალო სიმძიმის დროსაც. რაც შეეხება კლინიკური კვლევები, რომლებიც დღეისათვის არის აი დაანონსებული და გვესმის ინფორმაცია, ეს არის კრიტიკულ პაციენტებში და მძიმე პაციენტებში გამოყენებული პრეპარატები და ისინი მხოლოდ ჰოსპიტალურ, ასე ვთქვათ, ჰოსპიტალიზირებულ პაციენტებში ხდება მათი გამოყენება ძალიან კაცრი მეთვალყურეობის ქვეშ. ჩვენ როგორც გაიცემის დასაწყისში აღვნიშნეთ, გარკვეული
გარკვეული ტიპის პრობლემის შემთხვევაში თუ მესახლავს ტემპერატურა, თუნდაც ეს არ იყოს კონკრეტული ვირუსული ინფექციისგან გამოწვეული, გარკვეული ტიპის პრობლემების წინაშე დგებიან პაციენტები სხვადასხვა პროფილის ექიმთან მიმართვიანობის დროს. მაგალითად, რომ განვიხილოთ ალერგიული პაციენტები, პრევენციისთვის რა არის ყველაზე საუკეთესო გზა? ამ შემთხვევაში რა უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ? რა ტიპის გართულებებს უნდა ავარიდოთ თავი? სად არის მთავარი რისკი და საფრთხეები? რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი? Პირველ რიგში, ანუ ალერგიული დაავადებები ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ახდენდეს აი კორონავირუსის გავსი სიმპტომებით გამოვლენას და გაძნელებული იყოს დიფერენცირება, ანუ განსხვავება ერთმანეთისაგან, ეს არის ალერგიული გამწვავების დასაწყისი თუ კორონავირუსის დასაწყისი. ალერგიისთვის ნაკლებად არის დამახასიათებელი ტემპერატურული რეაქცია. აი ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება იყოს ძალიან მცირედ მომატება და ხველა, რასაკვირველი არის უპირატეს შემთხვევაში მშრალი, მაშინ როდესაც კორონავირუსის აი განსაკუთრებით გართულებისკენ წასული კორონავირუსის შემთხვევაში შეიძლება იყოს სველი ხველა და ბევრ შემთხვევაში თვითონ პაციენტმა ციცის, რომ მას ალერგია აქვს ამა თუ იმ თქვა ალერგენების მიმართ და განსაკუთრებით რასაც უნდა მიექცეს ყურადღება, ეს არის მტვრის მიმართ ალერგია, როდესაც სახლში დიდი ხნის განმავლობაში ატარებს ადამიანი დროს, ამ შემთხვევაში ძალიან დიდი შანსია, რომ იყოს დამტვერიანება უფრო მაღალი ვიდრე შედარებით ნაკლები დროის გატარების დრო. შესაბამისად აი მტვრის მიმართ ყურადღება, ანუ სველი წესის დალაგება ბინის არის ძალიან მნიშვნელოვანი ალერგიული რეაქციების თავიდან აცილების თვალსაზრისით. ასევე ორგანული წარმოშობის, იგივე ბალიშების, იგივე ბუმბული, მატყლი და ასე შემდეგ, მათი ჩანაცვლება ჰიპოალერგიული ასე ვთქვათ, იგივე ბალიშებით და საბნებით და შესაბამისად აი ზუსტად იგივე შესაძლებელი აქ იყოს ასევე ალერგია ნესტის სოკოს მიმართ, ასევე ბრძოლა იმ ნესტთან და აი ეს ამ საშუალებებით შესაძლებელია შევამციროთ ის ასე ვთქვათ ზეგავლენა, რომელიც შეიძლება მოახდინოს ალერგიულმა ალერგენებმა, ალერგიულმა ფაქტორებმა. კი ბატონო, საუბრის მიწურულ შევეჯამოთ ჩვენი საუბარი პრევენციის და თავდაცვის მთავარ საკითხებზე გავამახვილოთ ყურადღება. ძირითადი რეკომენდაციები მივაწოდოთ ჩვენს მსმენელს. კვლავ და კვლავ, ნუ ნიღაბი რჩება და კვლავ ყველაზე კარგ საშუალებად დაცვისთვის და მისი სწორი ხმარება, არა მარტო პირზე მისი ხმარება, არამედ უნდა დაფარული იყოს წვირის და პირით. დეზინფექციო შენობების კვლავ ინტენსიურად გამოყენება და განსაკუთრებით ხელით დაბანა ხშირად და ბოლოს აი მასიური თავშეყრის ადგილებისგან და განსაკუთრებით ისეთი ადგილებისგან, სადაც მიმდინარეობს კამათი და ინტენსიური საუბარი თავის შეკავება. უღრმესი მადლობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღის არხსევს მედიდ გიორგი გამგამიძეს, ექიმ ალერგოლოგი იმუნოლოგს, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორს. ჩვენ საუბრობდით სეზონური ვირუსული ინფექციებისა და კორონავირუსის მართვის შესახებ სახლის პირობებში. სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი. გიხდით მადლობას ყურადღებისთვის. გისურვებ ჯანმრთელობას ცხადია. დღის აქტუალური თემა. ეს არის დღის არხი. Радио Имеце. Мини Хугашвилтан ერთად.